საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს დელეგაციის წევრებმა დანიის ქალაქ ორჰუსში იკურდეს. შიდა ქართლის საინფორმაციო სააგენტო ქართლიჯის ინფორმაციით, დელეგაციის 47 წევრიდან სამშობლოში 3 არ დაბრუნებულა. 19-დან 21 ივლისამდე დანიაში ლადო ვარძელაშვილის სამინისტროს დელეგაცია გორის დილასა და ადგილობრივ კლუბ ორჰუს შორის მატჩზე დასასრება ჩავიდა. დელეგაციის ერთი წევრი სუპერმარკეტში მაისურებისა და ქამრების ქურდობისთვის დააკავეს. დაკითხეს და შემდეგ ჯარიმა დააგისრეს. კიდევ ერთი წევრი კი მალულად ჩეხეთში გადაფრინდა და ევროპაში დარჩა. დანიაში მომხდარი ინციდენტი ქართლიჯისთან საუბარში დაადასტურა გორის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ თემურ ხაჩიურმა. რამდენიმე წუთის წინ კი მეცხრე არხი დაუკავშირდა გორის დილას პრეზიდენტ ზურაბ დალაქიშვილს, რომელმაც დანიის ინციდენტთან დაკავშირებით საუბარი არის სურვა და განაცხადა, რომ ამ საკითხზე მეცხრე არხის კითხვები შეწუხებულია. ის წევრები იყვნენ თუ არა ნამდვილად დაკავებულები დანიის პოლიციის მიერ ქურდობის გამო? არაფერი დაკავებულები არ იყვნენ, არასდროს. რამდენი ადამიანი იყო წასული დელეგაციაში? რამდენი იყო? დაი რა, დაკითხვაზე ხო არა ვარ, კაცო, ეგ არა, არა, არავით არის 26 წამი, არაფერი ხო იმას არ ვაკეთებ კომენტარს, რა იცოდეთ, სანამ მეორე ან მეორე თამაში არ გვექნება. არავითალია რა, ისე ვარ გადამართიაში ხარ, დაღდა თარმცარია. ეს საპასუხისმგებლო მატჩი გვაქვს ძალიან განმეორებითი და როგორც გინდა გამიგეთ რა. გასაგებია, მაგრამ ეს იმას ხალს არ უშლის, რომ კითხვებზე გიუპასუხოთ ბატონო ზურაბ. არავითარი, ატო, გამომძიებელი ხარ? არა ვარ გამომძიებელი, ჟურნალისტი ვარ. არა, არ გიპასუხებ ახლა და რო არ გიპასუხო რა. ჩვენ ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში ჩავრთოთ შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი საბა ციციკაშვილი, რომელიც უფრო დეტალურად ისაუბრებს ამ საკითხის ირგვლივ. საბა, მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ეს პიროვნებები, რომლებიც დაკავებულები იყვნენ, როგორც ჩემთვის ცნობილია, ერთ-ერთი მათგანი გადავიდა ისევ გერმანიაში. ფათაშორის დელეგაცია გერმანიიდან წავიდნენ დანიის რესპუბლიკაში, იმიტომ რომ მანამდე გორის დილას გერმანიაში ქონდა შეხვედრა, იქ ქონდა შეკრება და შემდეგ გადავიდნენ, ისევ გადავიდნენ დანიაში. მინდა ჩვენ ასევე გავავრცელეთ ინფორმაცია ერთ-ერთი პიროვნების ჩეხეთში გაფრენასთან დაკავშირებით. ის ინფორმაცია არის დადასტურებული, არის უტყუარი ინფორმაცია. ჩვენ ასევე საუბარი ქონდა დანიის ნაციონალურ პოლიციასთან, გვაქვს მიმოწერა, ჰქონდა სატელეფონო საუბარი, ფათაშორის გამოგვეხმაურნენ და კონკრეტულ ოფიციალურ განცხადებას ისინი ოფიციალურად მოგწერენ, ხოლო კონკრეტულად რა საუბარი ჰქონდა ჩვენ მათთან ამ ეტაპზე, მე ამას არ გავახმაურებ და ეს ალბათ დღის განმავლობაში მოხერხდება მათი ოფიციალური კომენტარის გაკეთებაც. და მე მინდა გითხრათ, რომ ეს 47 კაცი იყო ეს გულშემატკივრები მხოლოდ და მხოლოდ ოფიციალური პირები, რომელიც დაკომპლექტებული იყო შიდა ქართლის კონსტიტუციური საფრთხეების დეპარტამენტის უფროსის მიერ, კერძოდ დუჩიძის მიერ დაკომპლექტებული. დუჩიძე ამ ამბავს შეეწირა და ის გაათავისუფლეს დაკავებული თანამდებობიდან. ესეც არის ერთ-ერთი ახალი ინფორმაცია, რომელზეც ასევე ჩვენ დამატებით მივიღეთ ამის შესახებ და პასუხი სწორედ აი ამ ინციდენტის გამო აგო ამ ადამიანმა. რაც შეეხება დეტალებს, თუ რა მოხდა, ერთ-ერთი მაღაზიიდან, სუპერმარკეტიდან დელეგაციის წევრებმა მოიპარეს ქამარი და მაისურები. დაახლოებით, როგორც მე ვიცი და ეს უშუალოდ იმ ადამიანისგან ვიცი, რომელიც იმყოფებოდა ამ დელეგაციაში, დაახლოებით იყო $30-40 ღირებულების. მათ დაეკისრათ ჯარიმა, ესე რა ზომით არის, ხა რა მუხლით არის დანიის სამართლის კოდექსის მიხედვით, ეს ჯერჯერობით არ არის ჩემთვის ცნობილი, მაგრამ მათ დაეკისრათ ჯარიმა. არის ეს ადმინისტრაციული თუ კოდექსის მიხედვით, ამაზე მე ჯერჯერობით ვერაფერს გიპასუხებ. ჯარიმის შემდეგ ეს ჯარიმა იქნა გადახდილი და შემდეგ ერთ-ერთი პიროვნება დაბრუნებული, მათ შორის გორელი. გიორგობიანი, ისევ გითხარით, არის თბილისელი, რომელიც აი დაზუსტებული გვარი და დაზუსტებული პიროვნება. ის გადაფრინდა გერმანიაში და ის გერმანიიდან დაბრუნდა თუ არა საქართველოში, ჯერჯერობით ეს დეტალი არ ვიცი, მაგრამ ვიცით, რომ გადაფრენილია გერმანიაში. დიდი მადლობა მაყურებელს, შევახსენე პირდაპირ ეთერში შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი საბა ციციკაშვილი საუბრობდა.